უნდა გამკაცრდეს საქართველოში შემოსვლა, დასახლება და საქართველოში მოქალაქეობის აღება. უნდა გამკაცრდეს, ეს უნდა იყოს ძალიან რთული. აი ამაზე რანაირად ახერხებთ და რანაირად ახერხებს ვიღაცა, რომ ამაზე ვიღაც გეწინააღმდეგება, ეგ ჩემამდვის არ დადის. ანუ რას იძახით? საქართველოს მოქალაქეობა მარტივი უნდა იყოს? აქ ორი აზრი არ არსებობს, კაცო. ეროვნული პოლიტიკა ეგ არის. ვიღაცა ხალხი ლაპარაკობს, რომ კი მარა რაღაცეები იზრდება, კი მარა ის ხომ მნიშვნელოვან კაცო. არსებობს პრიორიტეტი ეროვნული ინტერესები და ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს, რომ კონკრეტულად საქართველოს მოქალაქეები გამდიდრდნენ. ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს, რომ კონკრეტულად საქართველოს მოქალაქეების მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ბიზნესი თუა, საქართველოს მოქალაქეების ბიზნესი უნდა გაუმჯობესდეს. ანუ ყველა მიმართულებით ეროვნული ინტერესი უნდა დავიცვათ. მაგ საკითხს ვინც ისეთი არგუმენტებით უპირისპირდება, რომ მაგას რა მნიშვნელობა აქვს, კაცო, მთავარია ფული. რავი, ეხლა ჩვენთვის აქვს მაგას მნიშვნელობა, ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს ამ ტერიტორიაზე ვინ ცხოვრობს. მაგას აქვს მნიშვნელობა.